გაცნობთ ცოტა ხნის წინ ქრონიკისთვის ცნობილი გახდა რომ ამ წუთებში სამართალდამცველები და თავდაცვის სამინისტროს ერთ-ერთ მაღალჩინოსანს კითხავენ გავრცელებული ინფორმაციით ლოჯისტიკის სარდალ გიორგი კერესელიძესთან რომელიც სამინისტროში ბაჩო ახალაიას პერიოდშიც მუშაობდა გამოძიებას კითხვები სწორედ თავდაცვის ყოფილი მინისტრის დროინდელ საქმესთან დაკავშირებით აქვს არც თავდაცვის სამინისტრო და არც მთავარი პროკურატურა ამ დროისთვის ოფიციალურ ინფორმაციას არ ავრცელებენ.